მართლა ვეღარ ვითვლი რამდენი ღამე და დღეა უწყვეტი რეჟიმით გვიწევს მუშაობა, მაგრამ იმასაც ვერ გავაკეთე პროგნოზ, კიდევ რამდენი ხანი შეიძლება ეს რომ გაგრძელდეს. ბიზნესზე ვსაუბრობდი, მოდით ივას დავუსვამ თქვენებართვით ამ კითხვას. შემთხვევით არ გავუსვი ამას ხაზი. ეხლა ვინ ძის სახლში და ტელევიზორიდან გვიყურებს და ფიქრობს, რომ მას არ შეეხება, მას აუცილებლად შეეხება, მას აუცილებლად მიადგება ადრე თუ გვიან ეს სისტემა, ისევე დაუკაკუნებს კარზე და ისევე შეუარდება, როგორც გუშინ მაგალითად ელენე კვანჭილაშვილის ჩემი კოლეგის დედა შეუარდა ორი ტყუპი პატარა ბავშვები რომ ყავდა სახლში. აუცილებლად ყველა შეეხება, მაგრამ აი ვინც დღეს ჩუმაძის გაჩუმებული, ნუ იქ რაღაც დანაზოგი აქვს, რაღაც კაპიტალი აქვს, თავისი ბიზნესი აქვს, რა არ უნდა ეხა რომ თავი აიტკიოს. ივა, რა საფრთხე არის რეალურად ის ამბავი, რაც ახლა ქვეყანაში ხდება? ტრაგედია, მეგობრებო. ვეღარ ავუდივართ ნაცემი და დასისხლიანებული ადამიანების მოსმენას. ეს არის შემზარავი უბრალოდ, მაგრამ აი იგივე ეკონომიკური თვალსაზრისით, რაც ყველაზე მეტად ზოგიერთის გულს შეიძლება ურტყამდეს ვიდრე პოლიტიკური. მოგესალმები, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. პირველ რიგში ცირე შეესწორებას შევიტანო, აქ იყო 13 დარგობრივი ბიზნეს ასოციაციის განცხადება. 13. როგორც კი ეს განცხადება გავრცელდა, მინდა ამაყად თქვა, რომ არაერთი ბიზნეს გაერთიანება დამეკავშირდა კიდე ბიზნეს ასოციაცია, რომ ჩვენ რატო არ ვართ მათ ხელმომწერები, ანუ ეს დამერწმუნეთ, რომ გაცილებით უფრო მეტი არის. და მათ შორის მინდა გითხრათ, რომ ის ადამიანები, რომლებიც ამათ გონიათ, რომ რაღაც ამათ სამსახურში არიან, ამათი მსტოვრები არიან ვითომ ჭყალებში, ყველანი არიან გარეთ გამოსული. თუ ვინმე გარეთ არ არის, მათი მეუღლეები და მათი შვილები არიან გარეთ გამოსული, აპროტესტებენ. არაერთმა მსხვილმა ბიზნესის წარმომადგენელმა, ალბათ წარმოდგენაც კი რო არ ქონდა არც დღევანდელ მთავრობას და არც იმ ადამიანებს, დღეს გარეთ რო არიან, გამოვიდნენ და ხმამაღლა გააპროტესტეს ის რეჟიმი, პირდაპირი მნიშვნელობით ძალადობრივი რეჟიმი, რომელიც დღეს სუფევს ჩვენ ქვეყანაში, არა ლეგიტიმური. და ინგა, შენ მე ძალიან კარგად მიცნობ საიდან როგორ ანაირა და სანამ მე ამ გადაწყვეტილებას ზოგადად მივიღებდი, რომ პოლიტიკაში შემოსულიყავი, რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის ძალიან რთული იყო, ძალიან ბევრი ფიქრი მომეწა იმასთან დაკავშირებით, რომ აი ეს ნაბიჯი გადამედგა, მაგრამ რა თქმა უნდა გადამადგმევინა იმან, რომ აი როდემდე, მოდი შენ თუ არა, იხო ხედავ რა სიტუაცია, რომ მოდით ყველა ერთად დავდგეთ, რომ რაღაცა ცვლილება შევიტანო. დამერწმუნე, რომ არაერთ მსხვილი ბიზნესის წარმომადგენელთან ქონდა შეხება საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ მე ამ ნაბიჯს გავდი და ხმამაღლა მინდა ვთქვა, რომ არაერთი აფიქსირებდა აპრილის აქციებთან დაკავშირებით, რომ გმობდნენ იმ ძალადობას, რომ არ წარმოედგინათ. ნუ აი გვესმის ყველაფერი ძველი რეჟიმი, მაგრამ ის ძალადობა ჩვენთვის იყო მიუღებელი. აი ხა მინდა მიუმართო იმ ადამიანებს, რომლებიც ზიან ტელეეთერებთან, რომელიც ამას უცხერენ, არც გინდა სოციალურ ქსელში. როგორ მოგწონთ ის, რასაც ეს რეჟიმი აკეთებს, სახში მოგაკითხავენ, თქვენ შვილებს გაიწაიყვანენ, თავზე გადაგიულიან, უარეს გიზავენ, როგორ რა სისულელი არის. და განსაკუთრებით იმ ბიზნესის წარმომადგენლებს მინდა მიუმართო, ვინ ნახართ თქვენ ვაფშე, რა ადამიანები ხართ, საერთაშორისო ბრენდებს, ამერიკულ ბრენდს რო საქართველოში წარმოადგენ და ფეხი ფეხზეგა გადადებული და წყნარაძი ხარ და ხმას არიღებ, რა კაცი ხარ შენ საერთო და ვინ ახარ? თქვენი შვილები არიან გამოსული, თქვენი შვილის მეგობრები არიან გამოსული. როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ეს ყველაფერი შექჩება და ხვალ გონიათ, რომ ისევ გამოხვალ და ამ ხალხს თვალებში შეხედავთ? ვერა, ვერც ერთი. აი ვინც ამ რეჟიმს, არალეგიტიმურ ხელისუფლებას ამართავს, ოდესაც ჩვენ ამ ომში მოგვიწია 700,000 ხმა ავიღეთ, რა გონიათ ეხა, რომ იმ 700,000 ადამიანს, რომელსაც პირდაპირ მნიშვნელობით ამ ომში მოუწიათ ცვლილებისთვის ხმის მიცემა, რომ 700,000 კაც ციხეში ჩასვამენ? გადაული თავზე, არავითარ შემთხვევაში არავინ არაპატიებს, რომ ეს ქვეყანა შევიდეს რუსეთში, იმიტომ რომ ეს ამ ქვეყანაში იმდენად დიდი კაპიტალი არის დახარჯული ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან, ხალხო, რაღაცა ბოდვებში რო ხართ, რომ თითქოს ვიღაცა რაღაცა ძალით გვათრევს, და ამერიკა, რომელიც ლეგიტიმაცია მიცა ხალხო შევარდნაძის ხელისუფლებას, როცა რაღაცა პუჩი მოხდა, ბუნტი მოხდა, რაღაც ისურ, ან მართლა რო არ რაღაცა არ ვიცი რა ხდება, ქვენენაზე გეუბნებით, არ გაუპრავა ამ ხელისუფლებას და ბოდვებში ხართ, ვიღაცა არ ვიცი იუთუბერი ეგრეთ წოდებულ მომღერალის რაღაც კლიპებს აშიარებთ აქ. ნუ იმ ხელოვან ადამიანს, ჩემ მეგობრებს მინდა მოუწოდო, ხელოვანად რამ დაგაბრმავად, რამ დაგამონათ მართლა, რომ
ამ რეჟიმს ესე ემსახურებით და სისულელეებს დებთ. ხო ხედავთ თქვენ თვითონ მე რომ გავსებულია თქვენი ნიუს ფიდი რაღაც სისულელეებს სურათებსაც როდებთ იმაზეც დაგწინიან. არ ცხვენიათ ხალხო, ხო? როდემდე უნდა გაგძელდეს? არ დავიღლებით, მერვე დღე არის, მერვე ღამე არის. ვათენებ ჩვენ შვილებთან ერთად. როგორც იმ გამთქვა თითოეული ჩვენთაგანი, ჩვენ შვილი ჩემე შვილებთან ერთად გავარ, ჩემი შვილის მეგობრებიდგანან იქ და ხელს გვირტყავენ, ხალხო. ხელს გვირტყავენ, არ გვი რა უნდა მოხდეს, რა წითელი ხაზი უნდა გადაიკვეთოს, რომ მაინც რასელოდებით, ანუ მეტი, რა ანუ ვიღაცა უნდა მსხვერპლად შეეწიროს, მაინდამაინც სიცხლი დაიღვაროს, რომ დაგხვდეთ, რა ვიცი, ხალხო, არ დავიღლებით, კპირდებით, არ დავიღლებით, სამშობლოს არ დაუთოთ, მით უმეტეს მინდა გაიგოთ, აქ არის იმ თაობაზე ლაპარაკი, ვინც იქ დგას. რომელსაც საერთოდ არც ის რაღაცა კომუნისტები არ ახსოვს, არც ის რაღაც ეგრეთ წოდებული 9-წლიანი რასაც იდა, რომელიც თავისუფლებაში არის დაბადებული, რომელიც არის ძალიან მაგარი თაობა, თავისუფალი თაობა, რომელიც არის განათლებული, თქვენაირი ბრბო არ არის, რომელიც ამ რაღაცა არალეგიტიმურ უსახურებს უჭერთ ხარს, არ შექჩებად, არ არსებობს თქვენი შვილების თვალებში შეხვდებათ ჩახედვა. მე მადლობა მინდა ინგა თქვენი ეთერის საშუალებით ყველა იმ ბიზნესის წარმომადგენელს გადაუხადო, ვინ შემეხმიანა, ვინ შემხვდა და მითხრა ივა რა გავაკეთოთ, რა გჭირდება. გჭირდება ის, რომ იმ ადამიანებს, ვინც ამ მოვლენების შემდეგ არიან დაზარალებული, მეთქი გვერდით დაუდგეთ, რა თქმა უნდა მოვიდნენ ჩვენ გვერდით განან და თქვენ ეთერის საშუალებითაც მამაღლა ვიტყვი, რომ ვისაც რეაბილიტაცია ჭირდება, მედიკამენტები, დახმარება ჭირდება, მზად არიან ეს ადამიანები, გვერდით დაუდგენ და გაცილებით კიდე უფრო მეც გააკეთებენ. ვიღაცა თუ დღეს მამაღლა არ გამოდის, რაღაცას არ ლაპარაკობს, იცოდეთ, იქ აქციებზე დგანან. არ გაპატიებენ, არც ერთს არ გაპატიებენ, იმიტომ რომ მათი შვილები და თქვენი შვილებიც, აი ხლა მე ვინც მიყურებ და ამ რეჟიმს აправებთ, გარეთგანან არ გაპატიებენ იმ მონობას, იმ პირდაპირი მნიშვნელობით ჩმორობას და ქვეყნის გაყიდვას არ გაპატიებენ. ეს ქვეყანა აუცილებლად გადარჩება, რაღაცას რო ადარებთ რა როგორ კარგად არის თურმე იქ რო დადიხართ, ჩიგნით საუბრობთ, აგერ თურქეთი ამდენი ხანია ელოდება ბელორუსიაშიც რა კარგად ხო, ეგ არის ჩმორობა. ჯერ ესე კი ბელორუსიაში სანქციებზე საუბრობდნენ. იგი მნიშვნელოვანია აუხსნათ, რომ განვითარებული ეკონომიკა ბელორუსიაში და თურქეთში აბსოლუტურად სხვა დონეზე, იქ შიმშილით არ მოკვდებიან ხალხო. აქ დამერწმუნეთ, რომ ნებისმიერი ყველა ჩვენ ქვეყნის შიდა პროდუქტი აბსოლუტურად განუ არაფერი არ აგვაქვს ჩვენი ხალხო. ღვინო, რომელიც ჩვენია, ბოთლი იმპორტირებული არის, მათ შორის თარვიც თავსახური იმპორტირებულია, ყველაფერი იმპორტირებულია ხალხო და თუ ჩამოგვექცა ეს ეკონომიკა თავიდან ბოლომდე ვართ დოლარზე დამოკიდებული. ჩემზე კარგად იცი, წლებია ხსნიდა, ხა ვისაც აი ეს არ გესმით, ღმერთმა დაიფაროს რომ ეს მოვიმკად და იქამდე მივიდე. მე არ ვიცი. მადლობა, კიდევ დაგიბრუნდებით, ვისაც არ გესმით, ესეც არ გესმის, იმიტომ რომ